ეს დღე მაგალითია იმის, რომ არ არსებობს პატარა და დიდი ბრძოლები. პრეზიდენტი შინდისის ბრძოლის 10 წლის თავთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს და დაღუპული გმირების თავდადებას იხსენებს. გიორგი მარგველაშვილის განცხადებით შინდისის ბრძოლა გმირობის სიმბოლოა. ჩვენ სიამაყით ვიხსენებს დღეს, როცა ვერ გატეხეს ის ადამიანები, რომელთა წინააღმდეგაც იყო ამუშავებული მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი სახელმწიფო მანქანა. ქართველმა მებრძოლებმა წინააღმდეგობა ბოლომდე გასწიეს. 17 მათგანი ბრძოლის ველზე გმირულად დაეცა. მადლობა და დიდება მათ სახელებს და მათ ხსოვნას, წერია პრეზიდენტის განცხადებაში.